მოგესალმებით ჩემმა ერთგულო მაყურებლებო და დღეს ჩვენ ვთამაშებთ Minecraft-ს. ბოდიში მეგობრებო, დიდი ხანი აღარ გადამიღია ვიდეო და ახლა ჩვენ ვთამაშებთ Nightmare Fred და მიესალმე Nightmare ეს ნამდვილი სახელია გიორგი და გიორგისთან ერთად ვითამაშებთ Minecraft-ს. გიორგის აქვს კრეატივი ნაყიდი. ჯერჯერობით. ერთი სერვერია ესა ჩვენი. ის სახურავი რაღაც ისე ჩანს და ჩვენი გაკეთებულია აქ თითქმის უმეტესობა გიორგისი, რადგან გიორგის კრეატივი აქვს და რაღაცები გამოსდის. არ გიგონათ ახლა რაღაცეები და აი ესა ჩვენი გაკეთებული ბოსტანი ჩემი და ვა, კედრი! კაია, ეხლა წავიდეთ და აი ხა ეს არის ჩვენი გიორგის ფანტაზიით გაკეთებული მანქანა. მე მგონი ძალიან ლამაზია. ნახეთ რა ლამაზია, შესასვლელი აგერაა და ეხლა დავათვალიერო და აი აგეთ ხო დავждებით, დაუშვათ, დავჯექით და დავაი ჩააგდე სიჩქარეში და იარეთ. ეს ყველაფერი გიორგი გააკეთა რა. გიორგი რო არა, რა ვიცი აბა. კრეატივი იყიდა, გიო, კრეატივი რა ყიდა? დღეისათვის ცუდი სკიდკა და კრეატივი დღეს 95% სკიდკა და კრეატივი დღეს 19 რუბლი ხოლმე ამ კვირას. ხო და მეგობრებო, ჩვენ გავაკეთეთ ზუსტად ახლა ხანს, სანამ დავიწყებდი ვიდეოს ჩართვას, გავაკეთეთ საქართველოს დროშა. ეხლა ჩვენ დაგათვალიერებინებთ ჩვენ ულამაზეს სახლს, არა, ჯერ რადგან ეზოში ვართ, დავათვალიეროთ ჩვენი ეზო. კაცი, აქ მინდა. და ჩვენ გვაქვს საიდუმლო მისასვლელი ამ გარაჟთან. ხო, ოღონდ სამებს ყველაფერს გაჩვენებთ. ასევე დაგიტოვებთ IP-ს ამ სერვერის. ხო. ხო, აუცილებლად დაგიტოვებთ ამ IP, ამ IP-ს. ესაა ჩვენი გასასვლელი და ახლა დაიწყო რაც დაიწყო. კაი, ბოსტო, ბიჭო, არა მომივსო ესენი, ხო უნდა ვაჩვენო ჩვენი აუზი. ესაა ჩვენი აუზი, აქ მქონდა ჩვენ ხე გაკეთებული, მაგრამ გიორგი უშუნო ჩანდაო და მოვაშორეთ. ოპა, ჩავხტი. ეხლა წავიდეთ შიგნით და გიორგის გამოწყობილი სახლი ვაჩვენოთ. მეც არა, მაგრამ ჩემი არა ეს არის ის მეგობრის ჩემი ამხანაგის, ხო? ხო, ჩვენი მეგობრების რა, ძმაკაცების გაკეთებულია ეს სახლი. ერთად დავეხმარეთ ერთმანეთს და მხოლოდ მაცადე გიორ წამე. აქ ყველაზე მთავარი იყო გიორგი, გიორგი რო არა, ვერაფერს ვერ გავაკეთებდით. და მარკოს ნიკა, ნუ ეს ჩვენი მეგობარია. ო. და ნიკაც ჩვენთან. ხო, მაგას აქ ისა YouTube-ის იც იუტუბერია და ახლა ხედავთ აქ სურათია. დანც და რა ჩვენ გავწერით. ეს გიორგის მოფიქრებულია და ეხა ესაა პირველი სართული, კარგად დაათვალიერეთ. აქეთა დაბლა აივანისავით რაღაცა გაკეთებული. თქვენ დღეს სიურპრიზი მოვაწვევ. გაჩერე, გიორგი, წამი დავათვალიერებინეთ. ესა ვითომ ჩვენი ტელევიზორი, ეს გიორგიმ გააკეთა, ესა ვითომ PlayStation-ი, რაღაც ხო ხედავ ჯოისტიკები და რაღაცები და მიხვდებით ალბათ. და ეხლა წავიდეთ. აი ეს რუკაა. ჩვენი რუკა და ეხლა გადავინასხოთ მეორე სართულზე. აქეთ რა ხდება? წავიდეთ. ოპა, აქეთა გიო, აქ რა ხდება? ამ ადგილას ქვევით, ქვევით. აქ ისა რაღაც დამა და იარაღები. ხო რა, იარაღების სასროლია ეგეთ რაღაცები აქ, აგერ. ხო და წავიდეთ ახლა მეორე სართულზე, დაგათვალიერებინებთ და დავიწყოთ მერე ანტიგრიფერ შოუ. ბიჭო, მერე გრიფერებზე ვინადიროთ, გინდა წავიდეთ სადმე და. ესა რაღაცა სამზარეულოს მსგავსი რამ და ერთი წამი დავათვალიერებინებ ბოლომდე სახლს და ესაა ჩვენი ოთახი. აი ეგ ხედავთ ალბათ რა ლამაზი ოთახია. ალბათ ყველაფერს ხედავთ. აი ძალიან ლამაზია მე მაგალითად მომწონს და თქვენ არ ვიცი. მოკლედ სურათებით, წიგნებით, ბიბლიოთეკა პატარა. გიო ბოდიში რომ კარი ჩაგიკეტე და ახლა გადავინასხოთ ჩვენ ისევ ქვევით და წავიდეთ აქეთ. ეხლა გიო რა ვქნათ? კაი, ჩვენ დამატებით სახლს გაჩვენებთ ახლა აქეთ არის. ბოდიში გიო რო კეტავ. ეხლა ჩვენ წავიდეთ. აქ არის ჩამოსაზდომი, აქ აგერ ჩამოждები, აქ ვითომ რაღაცეები და აბა ვაიმე. მეგობრებო, ამ ვიდეოს როდესაც დავასრულებ, უცბად დავდებ, ავტვირთავ, აქ არის ჩვენი ის სახლი, დამატებითი სახლისავით. მოკლედ აქ სამალავისავითაა, ორსართულიანია, როგორც ხედავთ და რა ავიდეთ მეორე სართულზეც. ვა, მესამე სართულზე უნდა გავკვეთებინო, აქ ჩამოსაჯდომი დასაწოლი და რაღაცებია. აი, და რა ხდება? აქ არის ერთი რაღაც გიორ წამი. აქ არის ესეთი რამ, დუპეს რო დაწერ, ისინი გიორმაგდება და რაღაც ბევრი გექნება. ბოდიში, კარი დავამტვრიე. ბოდიში, მეგობარო. გადავადოთ აი ესე. და გიორგი რო არ იყოს, ასეთ სახლს ვერ ავაშენებდით ვერასოდეს. თან ეზო და ეხა წავიდეთ და ესა გიორგის გამოგონილი ფანტანი შადრევანი. ნახეთ რა ლამაზია. და ეხა წავიდეთ, ესა აქამდეა ჩვენი ეზო, ძალიან დიდი ეზო გვაქვს. წავიდეთ, წავიდეთ. აბა. მოკლედ, ერთი დღე მოვიდეთ. იცი ესა ყველაზე ახალი ის ძალიან დიდი ეზო აქვს შემოკავებული, კარგი ადგილიცაა, რა მე მომწონს. ძალიან ლამაზი ადგილი. ხო გიო, ხო? ნახე გაჩე? გიო, შენი ხმა რაღაც ჭედვით მოდის. გაჩე, სად წავიდეთ, რა გინდა? და ეს ადგილი რო არ მანახე მე, ეს რატო არ მაჩვენე? გავტეხო? აჰა, ესაა ჩვენი რუკა, მეგობრებო. ძალიან ლამაზია მე მგონი. გიო მაგარი ვისაა რა. Let's play-ს კაი გამოვა. მეგობრებო, გთხოვთ, დაგვა ლაიქეთ, დაგვასაბსკრაიბეთ ჩვენი არხი Nightmare Freddy და გიგი იქვე დატირე YouTube-ი. ანუ ასე, ახალი სახელი მაქვს მეგობრებო. და ეხლა ჩავიხედოთ რუკაში, ჩვენ რუკაში გიორგის. გიო, ეს რა არის, მოდია თუ რაღაცა? აბა, მოვძებნოთ აბა სად ვარ ჩვენ? ბიჭო, ჩვენი სახლი ვნახე. დიდი ეზოსავით, ტანკები ნახე შენ რა მაგარი ადგილია. მე? რას წერხავს შენ? შემთხვევით გავტეხე ბოდიში. და წავიდეთ ახლა ისა გადავაადგილდეთ სხვაგან მოვძებნოთ ხალხი. აბა რა. არა. ე ტ სო და ეხლა დავიწყოთ აქეთ. აბა ვნახოთ. გზად გადავიღებთ თუ გინდათ. რას? გზად გადავიღებთ თუ გინდათ. ხო ისე. მეგობრებო, თუ კარგად დავმეგობრდით, შეიძლება ჩვენ სახლში ის დაგამატოთ. ხო ესეა გიო? არ ვიცი. ამ რეგიონში შეგნები ისა ნიკუშა და ნიკუშა, რას ქვია? ნიკუშა გააჩნია ეხა ხალხსაც ხო გააჩნია როგორი იქნება. თუ კაი ის იყო, მაშინ არაა პრობლემა. თუ გრიფელები ხართ, მოკლავთ. ხო, მაგრამ ყოველ შემთხვევისთვის ახალ სახლს აგიშენებთ. და ჩვენ სახლში ვერ დაგამატებთ, იმიტომ რომ შეიძლება მოგვატყუოთ და დაგვინგროთ სახლი, იქნებ დაიგრიფეროთ ან რამე, არ ვიცი ზუსტად, ვერ გენდობით. სამაგიეროდ სახლს აგიშენებთ. ნორმალურ სახლს აგიშენებთ, აი არც ისე ცუდი რო არც ისე რა, ნორმალური ეხა ზუსტად ჩვენაირს ვერ ავაშენებთ ეხა ის ფანტაზიებით აშენდა და ხა რავი რო დამიზეპირებინა მაგის აშენება არაა პრობლემა. არა, არა დაზეპირებული. ანუ გზა ბევრი ხანი ვიწვალეთ. ხო, მაგას ერთი დღე მოუვლის მაგის აშენებას, უფრო მეტიც, ხო? ხო ესე იყო თუ არა? არა, მართლა მე და ნიკუშ როდესაც პირველად შექმნით რეგიონი, ძალიან ვიწვალეთ. თქვენ შექმენით ეს რეგიონი? ხო. ეს თქვენი შექმნილია ეს ისა ბაზა ეს მთლიანი? ხო. რატო არ მითხარი? ხო მეგობრებო, მით უმეტეს ჩვენი ისაა შექმნილი და რავი, აბა. მომისმინე შენ თუ ხარ ამ რეგიონის შემქმნელი, ადმინი ვინაა, აბა? მე შემქმნელი არის ნიკუშა შონია, ჩემი მეგობარი. და ნიკუშა შონია ადმინია? არა ადმინი. თუ ამ რეგიონის ამ პრივატი შემქმნელია? ხო, პრივატი შემქმნელია. ა მერე ესე თქვი ბიჭო, რას მომწონებ რეგიონი არა ის კიდე. მეგობრებო, ერთი უნდა გააკეთო პრივატი. გასწავლით რა, რგ კვ-ს გაჩე ერთ წამი. ამას ბიჭო ეს ასე უნდა იყოს. გარე იქით გასასვლელი ხო გინდა? რგ ქ გაჩე ასე დავწერ. რგ claim ყველაფერს განახებ. რეგიონ claim და დაუშვათ გაჩეთ ასე უნდა ავიღოთ. მე უნდა ეს ნუ ახლა მე შენ ხომ იცი რა სპეციალისტი უნდა ნაჯახი. ბიჭო, ერთი წამი ვაჩვენებთ მაგ ნაჯახს როგორ კეთდება, სად კეთდება, რა კეთდება. კაი, ერთი წამი ერთ რაღაცას ვეტყვი, მეგობრებო, ჩვენ სახლის დასაპრივატებად ან მიწის დასაპრივატებად აუცილებლად სჭირდება ხის ნაჯახი, მაგის გაკეთება იცი როგორ უნდათ გაჩვენეთ. აქ დაზგა უნდა გააკეთოთ. დაზგის გაკეთება მე მგონი ყველა მიცის. თუ არა და YouTube-ში ჩაწერეთ როგორ გავაკეთოთ დაზგა. ან და კომენტარებში დაწერეთ. ან და უნდა გაწიოთ ბრძანება ორი დახრი ხაზი და ბანდ. მეგობრებო, და თუ გინდათ დაპრივატება სახლის, აი დახრილ ხაზს უნდა დავაჭიროთ. ან ტ-ს და დახრილი ხაზი და უნდა დავწეროთ რგ claim და რეგიონის სახელი რაც გინდათ. აი ეს იქნება. უნდა აირჩიოთ რამდენი გინდათ რა მხელა. ხო, თქვენ ოთხკუთხედივით განახებთ აი პატარა რეგიონია, ამიტომ ეს აი თუ გინდათ რომ იყოს აი ამ ხო აი აქ ჯერ პირველ აი ამას უნდა დააჭიროთ ხო აი ამ ბლოკს სანამ მარჯვენათი უნდა დააჭიროთ პირველი, შემდეგ უნდა ჩამოხვიდეთ სანამდე გინდათ ოღონდ ღრმად ქვევით და ზევით უნდა მაღლად და ქვევით დაბლა, აი აქეთ უნდა გათხაროთ, დაუშვათ, ხო გინდათ სახლის აშენება ვინმეს და ასე აქ აამაღლებთ სანამდენაც გინდათ, სანამდე სხვისი პრივატი არაა, აამაღლებთ დააჭერთ აი ასეთი ოღონდ ნაჯახი იქნება ოღონდ ხის, ალმასის კი არა. დააჭერთ მარჯვენას, მერე უთომ გაჩე ასე გავაკეთოთ ახლა ჩვენ წავედით ზევით და დავაჭერთ ნაჯახს მარჯვენას. ახლა აქ ვერ გააკეთებ. მაუსის მარჯვენა, მაცადე ერთი წამი. მაუს გიო მაცადე, მაუსის მარჯვენას ხო დავაჭერთ. ჩამოვალთ ქვევით. და ქვევით. აქ სანამდენაც გინდათ გათხრით. ეხლა ჩემ ნება არა ესაა, ოღონდ მაგ ხის ნაჯახით არა, სხვათი უნდა გათხაროთ, მერე მარცხენას უნდა დააჭიროთ და უნდა დაწეროთ აი ასე რგ claim claim და რეგიონის სახელი დაუშვათ იქნება აგერ გ გ გ აი ასე უნდა დაარქვათ ესა, მაგრამ ახლა ჩვენ არ გვჭირდება პრივატი ჯერჯერობით და თუ რამე და თუ ვერ გაიგეთ, დაწერეთ კომენტარებში და მაგას შემდეგ let's play-ზე თავიდან აგიხსნით ან და ხუთწუთიან მაგის გავაკეთებ, რამეს ვიზამ რა. მოვახერხებთ რამეს. და მოგწონთ ალბათ ჩვენი სახლი. ნუ მე მოვედი. და სად იყავი? აა, ნუ რაღაცას ვაკეთებდი და. ასახეს. ერთი რამაა ცუდი, ისა ფრენა რო არაა, აკრძალულისავითა რაღაც არ არისო აქ ფრენაო და კრეატივი უნდა იყიდო. ო, კრეატივის გარეშე არ გიქნება ფრენა. მაგრამ მე ჯერ არა მაქვს და ადმინი მეგობრებო ღირს 2 ლარი და აქ რა ხდება? ვიღაცას ბომბი აუფეთქებია. გიო, ადმინი 2 ლარი ხო ღირს? ნუ ხო, სკიდკი. ხო, სკიდკი თუ რა. ხო, აქციით, ხო, აქციითა საერთოდ 2 ლარი, ოღონდ ეს კვირა. ნამდვილ დღეში წყის ნუ 3.30 ლარი. ნამდვილი. მეგობრებო, არ დაკარგოთ ჩანსი. ახლა ამას უცბად ავტვირთავ, რომ გაიგოთ რა ხდება. და მერე იყიდეთ კრეატივები და რაც გინდა. აუ ბიჭო, ეს ნახე რა კაი სახლი აქვს ვიღაცას. სად ხარ? მოდი გამოვაგზავნე. აი ზევით აიხედე რაღაც კარგად ჩანს მე მგონი. პრივატი სად მთავრდება ამისი? ნახე ჩვენ ო ვა, კოდი უყენია გიო, მოდი ერთი წამი აქეთ. კოდი. ას მე ვიცი რა არის. კამანდი ბლოკ, ნუ ბრძანების ბლოკი. ხო ვიცი, მაგრამ ვითომ ეს ბლოკია შესაყვანი და ისეა რა. გაკეთებული რა. აუ ეს რა არის კაცო სახლიო თუ რა. პრივატი რო არ ქონეს, ბიჭო გინდა სადმე სახლი ავაშენო და პრივატი არ დავადოთ. რატო? რა ვიცი ეს იქით გავაკეთოთ. ნუ არა, იფიქრებენ რომ ჩვენ ისე ვაიმე რა დებილები არიან. დებილები არიან, მაგისთვის უფრო კაი იქნება თორე ჩვენ ხო გვაქვს ეხა რაღაცა. მოდი მე მაგას მივუყვეთ, მივუყვეთ. ჩვენ გვაქვს საშინელი სახლი და თუ არ უნდათ, ნუ უნდათ და თუ ჩვენ დებილებად გვჩინიან, ჩავთვალ. ძალიან მაგარია. როდესაც ასეთ ვაიმე აქ ვაფშე ხალხი არ არის, არ დადის, თორემ მოვკლავდი ერთს. სამასი რომ მიღის, ნუ ცოტა რომ არ იღის, ნამდვილია. ვა, ყინულზე წავიდა დნც ტურურუ. ვერ გადავხტით? სამწუხაროდ ჩავამტვრიეთ ყინული მეგობრებო. ტან ტარარან. წავიდა, მადით აქა. და მეგობრებო, გიო, შენ როდის გადაიღებ ვიდეოებს? რა? ვიდეოს როდის გადაიღებ? ერთად რო ვითამაშოთ, ან პანკ ონლაინი ან რამე. მეგობრებო, იმედია ჩემი ძველი let's play მოგეწონათ. ძველი რა, ახალი დანადებია, ტანკ ონლაინის let's play. Home, წავედი და რა ვქნათ ახლა? მეგობრებო, მალე ჩვენ ისევ კვლავ გავალთ სტრიმზე. ოღონდ გვჭირდება ბევრი მაყურებელი. უკაცრავად. ვინ ნუმააშნა ის, ნუ ეგ სახლი არაა. ბიჭო, ნახე რამდენი ხალხი თამაშობს და ერთიც ვერ შემხვედრია. მარტო მე ვარ ჩვეულებრივი? არა, არა, გადავხტი. იო. დედა, ამ ბევრი მოთამაშეებისგან როგორ მილაგავს? აუ, ძალიან ბევრი არიან, გაჩე? ხას 33 აბა რა იქნება? და როგორ მილაგავს? აუ, ამ იმის შექმნელი ვიყო რა. მეგობრებო, გირჩევთ რუსულად უყუროთ ანტი-გრიფერ შოუს, ძალიან სახალისოა. ერთი კაცი არის, რომელიც არის ადმინი და გრიფერებს აწვალებს. გიო, აუ გიო, რა ქვია მაგას ანტი-გრიფერ შოუ აწერია რუსულად? არა, ეს French Griff. ხო, French GIF, თუ არ გაიგონეთ, უკან გადაახვიეთ. არ ვიცი. French Griff. ო, French GIF თუ რაღაცა. გრიფ ვიღაცა ქართველია მე მგონი, გიო. მოდი აქა შენ, გაჩე ერთი წამი დამაცადე. ვიღაცა ქართველი თამაშობს, გაჩე? გამოაგზავნე ტელეპორტირება. ქაუ. Всё. დააკვირდი? არა, შენ გავაკეთე, ძალიან გვაქვს მოსავი. აა, ეს შენ გააკეთე? ხო? აა, კაი. დედა, როგორ მიმაგავს, ფენა არ შემიძლია. ბიჭო, ამდენი ხალხი თამაშობს, ერთი არ შემხვედრია შენს გარდა. არ მომძივ. ო, გათენდა. მეგობრებო, ჩვენ ვართ Skype-ში მაწერია გიგი ჭკადუა და მიდევს როგორ რაღაც იარაღიანი კაცია მაგის სურათი მიდევს და გიორგის აწერია Nightmare Freddy და უდევს ფრედის სურათი. ხო? ხო. ხო, გიორგი არის ჩემი მეზობელი და ჩემი ძმაკაცი, ესე და რა ვიცი. კაი, გიო, მოდი ეხლა დავემშვიდობოთ მეგობრებს და გავთიშოთ ვიდეო. გაჩე, სახლში შევიდეთ და წავიდეთ. ოპა, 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 წამოდი, სადაც ვიყავით, ისე იმ ადგილას დავრუნდეთ და მეგობრებო, აი ამ პატარა let's play-ით დაგემშვიდობებით, კარგ ბრუნეთ და ისევ შეგხვდებით. და თუ ვერ გაიგეთ, ხო, ეხლა მეგობრებო, ამის შემდეგ გავთიშავთ ვიდეოს, უცბად ავტვირთავ და დავწერ მაგ იმის რა, ამ რა ქვია ბიჭო ამ მაინკრაფტის აიფს. კარგად, გიო დამემშვიდობე. ბაი ბაი, ნახვამდის. კარგად.